ხელასმა დიღმის მიმენა დაქვეითებულ ბავშთა სახლის აღსაზრდელებს დამდეგი ახალი წელი მიულოცა კომპანიამ ბავშვებს თანამშრომლების მიერ შეძენილი ტკბილეული და სათამაშოები გადასცა საჩუქრად. უკვე რამდენიმე წელია კომპანიას ბავშთა სახლი თავის მფარველობის ქვეშ ჰყავს აყვანილი და ყოველ საზეიმო დღეს ბაღის აღსაზრდელებს სხვადასხვა საჩუქრებითა და საჭირო ინვენტარით ამარაგებს. მიმენა დაქვეითებულ ბავშვთა ბაღა ბაღში სულ 140 აღსაზრდელი სწავლობს. მეტელი არის ჩვენ ბავშვთა სახლის აღსაზრდელები არიან ჩვენი საშეფო ჩვენი შეფობის ქვეშ არიან და ყოველ დღესასწაულს ჩვენი კომპანია მოიწვია დღესაც ჩვენ ყოველთვის ახალი წელი და თვითონაც შემოგთავაზეთ საჩუქარი ეს არის მათ მიერ გაკეთებული კონცერტი არ არსებობს დღესასწაული რომ არ მოვიდნენ ისინი დახუნძული უამრავი საჩუქრები ინვენტარით და თითქოს ბავშვებს აი ამ დანაკლის უფსებენ რაც ბუნებამ ასე ვთქვათ ვერ უბოძამათ მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო მათ ამ სიტყვისათვის და სიყვარულისათვის რადგან მათი ზრუნვის საგანია ეს ბავშვები